ნახავთ აბა წარმოგვიდგინეთ თქვენი თავი. გამარჯობათ, ჩვენ ვართ Cellworld Project-ის ჯგუფი Creative. რა უნდა გააკეთოთ? ჩვენ შეგისრულებთ ორიგინალურ ქორეოგრაფიულ ნომერს. დავწყოთ. რუსკა, მიდი აბა ჩადე. რა ჩადო, ეს გავაკეთო? წავედი. რუსკა მოდი სცენაზე. ჯინ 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 რუსკა, რუსკა, რუსკა თურმე ჩემპიონი იყო რეზინობანაში. აბა ნახოთ აქ როგორ იქნება. ვაიმე. შეხედოთ ეს რომ იხსნება და იკეტება რა ისეთი შესახედია. აუ მეც მინდა რომ ეკცადო და მასწავლით. დირექტორი მოდის კლასობანა უნდა ითამაშოს. აი ესეც სამსახური გვაქვს. სასაჩიო. თითქმის ბოლოში იყო გასული უკვე. აი რა მოხდა მე, რა მოხდა? ცოტა შეუნელეთ ბავშვებო. დამწყებია მან. აი დასიარე. აი ნახე, აი ნახე, ორივე. რა საჩინელი? რა საჩინელია? რუსკა უფრო დაიხვეწ ამასობაში. ძალიან მოშილია. ერთი, ორი. მოიცინი დირექ. უფრო რთული გააკეთა. რა რთულია საშინელებაა? საშინელი ნომერი ყოფილა. ბავშვებო, ისედაც კისგეუბნებოდით, მაგრამ ახლა რომ დავხედე ზემო და რაც იქხდებოდა, აუცილებლად კრიდეთ თან კრეატიულები ხარ და განსაკუთრებულია. მართლა ძალიან საინტერესო ბავშვები მოდიან სეულდან. გავს ესეთი ნიჭიერები ლამაზები გოგო ბიჭები საიდან მოდიხართ ამ უნივერსიტეტში, არ ვიცი, მაგრამ რაღაცა მან ხდება აშკარად. მიზიდულობის ცენტრია კრეატიული ადამიანების. ხოჭა, კი. ძალიან ნიჭიერი ბავშვები ხარ და რა თქმა უნდა მეც კი სულ ყველა ვარიანტი. მე არ მეგონა რომ კლასობანა გახდებოდა ხელოვნების საგანი, მაგრამ გახდა. შეუმბატონო და გეტყვი კი. თქვენ ხართ კრეატიულები, თქვენ ხართ პოზიტიულები და თქვენ ხართ ნიჭიერები. იუჰუ! ბუტიკი. აი მე შარდაგრია ტიულები ყოფილა. ბიჭო, რამდენი მაგარია. ხოჭო, ხოჭო. ლიკა მერტი მეღე, წკა აფთქობი უფრო რთული გააკეთე. მე მე როგორ გააკეთე ეს საშინელება? იცი რა. რა თავად ყვეტილი გოგო ხარ. მე ვარ მარია ნიჟარაძე, 21 წლის. დავიბადე ბათუმში. 5 წელს ვიყავი, როდესაც დედამ ცეკვაზე შემიყვანა ბალეტზე.
ისე მოხდა რომ 15 წლის როცა ვიყავი საბალეტო სკოლა დაიხურა ბათუმში და მამიდასთან განმავედი საცხოვრებლად. ყველაზე რთული პერიოდი იყო ეს ჩემთვის, ჩემ ცხოვრებაში. გამარჯობა. წარმოგვიდგინეთ თქვენი თავი პირველ რიგში. მე ვარ მარია ნიჟარაძე, პროფესიით ბალერინა და მსახიობი. ვაიმე, რას მელაპარაკებ? რას წარმოგვიდგინეთ ახლა? საცეკვაო ნომერს წავში. ხო, დავით. ოფ, რა კაი, რა ლამაზია. აი როგორ უნდა იჯდეს ქალი. დაიკავე დრო თუ შეიძლება რიგი. მოს მე ვიქნები. დღეს ჩვენს თვალწინ აი ზღვის კაფიდან იშვა მშვენიერი ვენერა მარიამის სახით და ბრავო, ძალიან მაგარი გოგო ხარ. მოგესმინათ. მარიამ. მე მგონია რომ ეს შოუ იყო სუპერ ეროტიული და ეროტიკა რა თქმა უნდა ძალიან დიდი ნიჭია რომელიც ყველასთვის არ არის. ეს უნდა კონდეს შინაგანად. ა და უნდა იყოს ისეთივე ლამაზი როგორც თქვენ ხართ ბე. ეს ძალიან იშვიათი თანხვედრაა და მე ვფიქრობ რომ თქვენ ერთ-ერთი სერიოზული ფავორიტი ხართ დღეს და ძალიან წუხვარ რომ მხოლოდ ერთხელ შემიძლია ყვითელი ღილაკის დაჭერა. ძალიან წუხვარ. მე მომეწონა რომ იყო განსხვავებული. არ ვიცი სხვას უნახავს თუ არა სადმე სხვაგან მე ეს არსად არ მინახავს. ამიტომ ძალიან მომეწონა რომ ეს მოიფიქრე და მეტი შოუ გაჩვენე, ძალიან მაგარი გოგო ხარ. ძალიან მადლობა. ძალიან მაგარი გოგო ხარ. რა თქმა უნდა, მე გეცდით ის. უნებრივია კი. უშვენიერეს სირინოს ჩემი კი. რა თქმა უნდა კი. საოცარი გიმილი გაქვს, ესეც საკმარისია რომ გიგიქრათ, მაგრამ ამ ყველაფრის მერე რა თქმა უნდა ძალიან ბევრი კი უნდა გიქრათ. იმიტომ რომ იყო არაჩვეულებრივი. მადლობა. უღრმესი მადლობა ნახვამდის.
თავი არ გაგიც. დედა რა სილამაზია. არ გაცილდა. ყველი სახელი გვარი. საბა გუთი. დასაპირებ ნიჭიერში. მოკლედ ვაპირებ თუ შეიძლება ეს წოდოს პატარა ანომალიური ტრიუკების გაერთიანებას. მაგალითად რა არის? აი მაგალითად. გამარჯობა, ერთი წუთი თუ შეიძლება. სოფლიოში არსებობს ესეთი თეორია, რომლის მიხედვითაც აი ეს პატარა ტრიუკი არავის არ შეუძლია. მთელი დედამიწის ზურგზე. მოკლედ, ენა წრიული მოძრაობით დაატრიალეთ ან მარჯვნივ ან მარცხნივ. ენა თუ დაატრიალეთ მარჯვნივ, თავი დაატრიალეთ წრიული მოძრაობით მარცხნივ. არა, ენა თუ კიდევ ესმის. ხო, ანუ შეუძლებელია. არგავო. ესეც კიდევ ერთი მაგალითი, რომ სოფლიოში არავის არ შეუძლია. რა კარგი შეფასება იყო. აბა როგორ დაამთავრე? მე გახავა ცაბა გურული, 16 წლის, სახიობი, იუმორისტი, პაროდისტი, ექსტრემალური ბლოგერი. დღეს ვაპირებ ისეთ რაღაცებს გაკეთებას, რაც ყველა ადამიანს არ შეუძლია. რაც არის ანომალიური. რაც რა თქმა უნდა მე შემიძლია და ყველას არა. აბა, სოფლიოში მხოლოდ 1% გამოდის რა იდაღზე ენის მიდება. შენ იდაღზე უნდა მივადო ენა თუ ჩემზე? ჩემსაზე, კაცო, კი, შენსაზე. ყველამ თავის იდაღზე მიდება. ო. ო. აჰა. მიადო. მიადო? ეს არაფერი. მოდი ენასთან რადგანაცვლად გაჩერებულები გადავიდეთ ჩვენ ზე ხაღაცაზე. ენის ხვირზე მიდება, რაც ამ და სასაცილო ჯერდეთ 15% შეუძლია ხალხო. მე შევდივარ ამ 15%-ში. აფხაზეთში ძველი ენა თქონია. მე. საერთოდ არ არის ეგ პრობლემა ჩემთვის. მოდი ცოტა გადავიდეთ სხვა რაღაცაზე. ენის რულეტი. აჰა. ვაუ, როგორ? აჰა. მოკლედ, ამის გაკეთება შეუძა მხოლოდ 15%. მე მათ 15%-ში ვარ. გილოცა. ან ანუ გამოვაჩინე. მე. მე ჩემ მე არა. კარგი, შემდეგ ახლა გადავიდეთ. მე უნდა შევიტენო ყური ყურში. რა უნდა ქნა? ყური. ყური უნდა შევიტენო ყურში. ყური უნდა შევიტენო ყურში. მაგრამ მოდი მანამდე გავახურებ ჩემ ყურებს და ვიზავისეთ რაღაცას, რაც მხოლოდ 20% შეუძლია მსოფლიოში. ეს არის ყურის მოძრაობა ყველანაირი წარბის და თავის მექანიზმის გარეშე. აჰა. აჰა. ოპა. ოპა. ოპა რაღარ. 5, 6, 7. აჰა, დამეჩნა. რა არის? ყური წარჯიმანიებია? ყურჯიმანიებია, ყურჯიმანიები. ეხა კი დაპირებული ყურის ყურში შეტენვა. მოკლედ, მეცავთ ყურს მარტივი მოძრაობით. შემდეგ ისე ვიტენით იმავე ყურში. გამოდი შემდეგი რაღაცა. რა მიშეტენა მართლა? პატაჟას მეორე ფუძეს გამოდის ეს. როკი გენერატი. რო აუშვაგა. აუშვა. მე ახლა გადავალ ჩემ ძირითად ესე დარტყმაზე. ამაში დამჭირდება ჟიურის დახმარება. მოვიდე? თუ თანახმა იქ. მოღალ თუ გინდა. დიახ. მამოცქრიალდა რუსკა. აა მე მინდა რომ ენა წრიული მოძრაობით დაატრიალო მარჯვნივ ან მარცხნივ, საითაც გაგიხარდება. ყოველდღია, ძალიან ადვილია. აა ეხლა, ცალკე, თავი დაატრიალე ან მარჯვნივ ან მარცხნივ უბრალოდ. და აი ეხა, თუ თავს ატრიალებ მარცხნივ, ენა დაატრიალე მარჯვნივ და ეს ყველაფერი აური ერთმანეთში. გააკეთე ხო?
მე რა დებილობას ვაკეთებ. ბოლო დილი კონდათ მეც მაგას სოფლიოში ვერავინ ვერაკეთებ საერთოდ. სამაგრად ვერ შემიძლია. ესე? ოჰო. აუ, რა საშინელებს ჩაკეთებ, კაცო, რა დიდაქოდა. საბა ძვირფასო. ჯერჯერობით უნდა გითხრა გუცფელად, შენში მომეწონა მხოლოდ გვარი, გურული. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია ეს. ადვილად ვერ გავწევ გვერდზე. ჭოლა გურულია რო იცოდეთ. ეს სტენდაპ კომედის აბსოლუტური პერსონაჟი ხარ. არაფერი არ გითქვამს დღეს, არაფერი არ გაიკეთებია და რა ამბავი ატეხე, ნახევარ ჟიური მიიყვანე, ეგ მე მოაყვანე. ეს კარგია, ეს ნიჭია, უდაოდო. მარტო ენისტრიალ მაპატი ეხა ვერ შევს ვეცახვა. თუმცა ენას არჩეულობად ატრიალებ, პარაჩო იდაღზე კვენებით შესანიშნავია, მაგრამ რაღაცა საგანი უნდა ამოარჩიო, რის შესახებ იტყვი ხუმრობით, მაგრამ მნიშვნელოვანს. მე გეტყვი ის, მხოლოდ იმიმედით და დამაინტერესებს, რამოდენიმე აი მოკლე დროში თუ იპოვი საგანს იმისთვის, რაზეც გვილაპარაკებ. საბა, იცი რა, მე მგონია რომ შენ ნიჭიერიც ხარ და ძალიან პოზიტიურიც. ამიტომ საერთოდ არ ვფიქრობ იმაზე, რა გითხრა, იმიტომ დარწმუნებული ვარ რომ შენ უნდა გადახვიდე შემდეგ. ასე რომ ის ამბობ ნიკა. კი, მეც ვამბობ ის. კი! ხუთი კლიპი. Moving, we be body moving, body moving, a body moving, body moving, we be body moving. დიდი მადლობა. მე მოვიწყე აბსოლუტურ 64-ე. მე შარონი ვარ, 22 წლის ვარ, ისრაელიდან ჩამოვედი საქართველოში ნიჭიერზე. ჩემი დედმამა ორივე საქართველოში დაბადებულები არიან, ონელები არიან რაჭიდან და 23 წლის წინ ისრაელში ჩამოვიდნენ და მე ისრაელში დავიბადე. პირველად ვარ თბილისში და ბოტანიკურ ბაღს. მე შესანიშნავი ადგილი ვინ მოგასწავლა. დედაჩემს ძალიან უყვარს საქართველო. ყოველთვის მირეკავს და წადიდა ეს დაინახე. და დაინახე მშვიდობის ხიდი, წადი ბოტანიკური გარდენზე. ალო. დედა. არონ, როგორ ახარ? კარგად, მე ახლა გამოვედი ბოტანიკურ ბაღში. და დავათვალიერე ყველაფერი. უკვე ვიყავი ბევრ ადგილზე, სოფლიოში. და არ გამს არაფერს საქართველოს. ყველაფერი მიყვარს საქართველოზე და ძალიან მომეწონა. ეს როგორც ჩემი დედის და მამის ზღაპებში რო არის. საქართველოს ხალხი როგორც ჩემი ოჯახი არის. ო, გლადიატორი. გამარჯობა. გესალმები. საიდან ხარ? ისრაელიდან. ო, მოიკითხე ისრაელს. ჩამოხდი სპეციალურად ნიჭიერისთვის. დიახ. გელადებით, დაიწყე. მადლობა. წარმატებები. Thank you.
ოჩა ძმაო, ოჩა. შარონ, მე მგონია რომ ძალიან საინტერესო პერფორმანსი იყო ეს, ძალიან ლამაზი, მომხიბლავი. მე ვფიქრობ რომ ესეთი მონაწილე ჩვენ აუცილებლად გჭირდება. მე იმედი მაქვს რომ არ დაგეზარება ისრაელიდან ჩამოსვლა, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ რომ მეორე ტურში შენ აუცილებლად იქნები. მადლობთ. მე ჩემზე მოახდინე შთაბეჭდილება. მე მინდა რომ გნახო მეორე ტურში. ყველაფერი იყო ფანტასტიკური, ძალიან მაგარი ბიჭი ხარ. მადლობთ. ვიღა მეგეთვით ის. ნიკა? აუცილებლად კი. ია? ნამდვილად კი. კი. შენ გაქვს ხუთი კიდე მოკითხვა ისრაელს. ჯარო! Yeah. Give me five. Hala. Jan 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 jan. I will pray you will be wise. Pretty soon you will see tears in my eyes. Every time I see you in the world, you always step to my girl. გამარჯობა. გამარჯობა. თქვენი სახელი და გვარი? წვაია ნინო. რამდენი წელს? 22. და უნდა გააკეთო. უნდა ვინდა. კი რაღაც სტიმული მაქვს დღეს და ჩემი მიზანი არის რომ მამას გავუხარო გული, იმიტომ რომ არ იმყოფება საქართველოში, საზღვარგარეთ იმყოფება იმ მიზეზით რომ მე ვისწავლობ. მამა, აი ყოველ წუთას რეკავს, ყველაფერი აინტერესებს აბსოლუტურად, ყოველი დეტალი რა მაწია როგორ ვარ, აი. აი ახაც რეკავს. ყაფაში შელო და მე თვითონ დაგიკავშირდები. მე აქ ნერვიულობ, მამაჩემი იქ ნერვიულობს, მე ძღამა ნერვიულე. ნინო წულაია თან პარტა. თან გასასწროა. მა, всё, გავედი, უნდა გავედი და ვიმღერო. წარმატება მისურვე. მა, ყველაფერი კარგად იქნება, არი ნერვიულო, მიყვარხარ. გამარჯობა. ამ სიმღერას ახლა რასაც შევასრულებ, უძღვნი მამას. კი, მამას უძღვნი ამ სიმღერას. мама? დიახ. და ცოცხალია мама? რა თქმა უნდა, უცხოეთში იმყოფება და ყველაზე დიდი გულშემატკივარი აქედან გამომდინარე. მიშურებ კარგად სიმღერას პირველ რიგში და რაც მთავარია მამის მალე დაბრუნება. აბა მიდი. საყარელი გოგო, რა? მე მინდა რომ კარგად იმღეროს, იცოდე.
ძალიან მაგარი მიძღვნა გამოგივიდა მამისთვის სინამდვილეში. ძალიან მაგარი. მინდა გითხრა, რომ ეს არის საუკეთესო ბელკანტო ნიჭიერის ისტორიაში. ძალიან დიდი მადლობა. ნიჭიერის სცენაზე ესეთი საოპერო მომღერალი ჯერ არ გამოსულა, არც კაცი, არც ქალი. ჰელი 6 სეზონია, დიახაც. პირველ რიგში მინდა მივესალმოთ თქვენს მამას, რომელიც მიმედია გიყურებთ. მეც მამა ვარ, მეც ქალიშვილი მყავს და ვიცი რამდენად მნიშვნელოვანია ეს, როდესაც მოწყვეტილი ვარ ჩემს ქვეყანას, შემთხვევით თუ მოვკრავ ხოლმე ჩემს ქალიშვილს, ერთხელ დავინახე კურიერში ცეკვავს ისა და ცეკვავდა შორს სადღაც და დავინახე ერთი წამით და ვიყავი ბედნიერი, ეხაც ვარ და წარმომიდგენია მამა თქვენი რა მდგომარეობაშია ახლა. მე მგონი არ გჭირდება ბენჯის ხრა, ისედაც გასაგებია ყველაფერი. ფოთში გაემგზავრა ჩვენი 5 კი. ძალიან დიდი მადლობა. ეი გამახარე, გამახარე, გამახარე. არ ვიცი საერთოდ არაფერი. ოჰ. გადავედი. აიმა. ნიჭიერი ჯერ მხოლოდ დაიწყო და ჩვენ უკვე არაერთი ნიჭიერი აღმოვაჩინეთ. კრეარტივი, შარონ სნირი, მარიამ ნიჟარაძე, ხიარული საბაგურული და უნიჭიერესი ნინო წულაია. მათ ვიდეოებს ჩვენს Facebook-ის გვერდზე ნახავ. რეკლამის შემდეგ შექსპირზე შეყვარებული რობოტი ყველაფრით დაღლილ სანატრელად სიკვდილი დამრჩა. გერმანელი წყვილი პირდაპირი მნიშვნელობით თავბრუდამხვევი ნომერი. გავიდე აი მუვის ინტერნეტ ოთახში, მაგარი ამბები ხდება და სამი რეკლამაა. შევიდეთ ახლა. მიდი შევიდეთ, დავა დავა დავა. აი ესე აი მუვის წერტილი G. აჰა. ნიჭიერის კასტინგი რამდენიმე წამში გაგრძელდება. სანამ ჟიურის დანარჩენი წევრები ისვენებენ, რუსკა ამ დროსაც გართობისთვის იმენს.
რუსკა განსაკუთრებულ ენერგიაზეა. საინტერესოა, როგორ გაგრძელდება ეს ყველაფერი. აი! გამარჯობა. გამარჯობა. თქვენ მონაწილე ხართ? კი, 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 კომპოზიტორ მეც უკა ყავილაში. რა საკეთებს უკონიჭებს? ქუიბიქს ამიგებს. ანუ მუსიკა მიდის და მე მაქსიმალურად ვთვლი ხალხს მოვაწონა თავი. შეკვა არ არის, იმედი არ არის ეს რაღაც თავისებური. თავისებური. ანუ გორი პრანჭიაო. პრანჭი. ჩვენ შვენიერ პრანჭიაობას ვისურვებთ. აბა ერიგელი, ერი. ბოტონი მასწავლა. გამარჯობათ. გამარჯობა. აბა წარმოგიდგინეთ თქვენი თავი. მე ვარ ლუკა ყაველაშვილი, ქალაქ თბილისიდან, 16 წლის. და რას გვაჩვენებთ? მე წარმოგიდგინეთ playbacks. ბატონო, რას? Playbacks, playback ეს არის საკმაოდ საინტერესო და განსხვავებული ნომერი ჩემი აზრით და ასე ერთგვარად გავეპრანჭები მაყურებელს და რა თქმა უნდა თქვენ კიდევ. აბა მიდით გავეპრანჭებთ. ბატონო. შენთან ერთად გარო გავაკეთოთ, ეს გინდა? კი, მინდა. შანსი არ აგაქვს, არა, შანსი არ აქვს. გამორიცხულია, დაივიწყე, დაივიწყე. ნახოთ, როგორი იმპროვიზაციის უნარი აქვს. აბა, ვნახო. მოვდივარ. აჰ, მოდის, კაცო. ნახო. ნაის. ძალიან საყვარელი წვილი ხარ თქვენაც. მოდი, მე აქეთ დაგიზდები. დავიწყოთ. И яхана შენ რა ხარ? არის და უნია თო უფო. ეგენე მიო მიო. მიო მიო. თავისუფალი ხართ. კარგად. კარგად ზანდეთ. ნახვამ. დის. ეს რასაც შენაკეთებს, სრული დებილობაა, რა თქმა უნდა. სრული დებილობაა. მაგრამ გიჟდებით ჩვენ ამ დებილობაზე. მაგრამ ზუსტად ის რომ ეს დებილობაა და მე გავერთე არანორმალურად განსაკუთრებით რუსკა როცა შეგიერთდა, იმას ამტკიცებს რომ რუსკა პირველ რიგში და შენც ხარ ძალიან ნიჭიერები, იმიტომ რომ ნიჭიერება არის იმაში, რომ დებილობით ადამიანებს მიანიჭო სიამოვნება.
არანაირი ეჭვი არ მეპარება, რომ ჩვენ კიდე უნდა მოხვიდე ამ სცენაზე. კი. ფლობს ხელს ძალიან კარგად, რიტმის შეგრძნებას გაქვს. მე გეტყვით ის, იმიტომ რომ მაინტერესებს როგორ განავითარებთ ამ ამბავს. შენერი ნიჭიერი ადამიანი აუცილებლად უნდა იდგეს სცენაზე. მე ის გეტყვი, რომ შემდეგ ეტაპზეც გიხილო. უღურმესი მადლობა, დიდი მადლობა. რუსკა იტყვის, რომ ძალიან მოეწონა. ძალიან კარგი ბიჭი ხარ, დაფსმეშების ის არის ახლა. ხო იცი რაც არის დაფსმეში? აი რასაც შენ აკეთებ, ეგარი დაფსმეში. ყველა დაფსმეში აპლიკაცია აქ მაქვს მე ეს ყველაფერი. მოკლედ ძალიან მაგარია და დარწმუნებული რომ რას არ გაიგებ მან პატარა ბავშვს. ნახევარ ფინალში კიდევ უფრო მაგარი რაღაც უნდა გააკეთო. აი საერთოდ უნდა აიგო რაღაც. აი ესეთ რაღაც ფინალშიც გაუგეთ, რა თქმა უნდა. ჩემიანი ხარ შენ? რუსკა, ბატონო, გადაიყვანე შემდეგ. შენ გადასული ხო? მადლობა. ბუტი კი ლუკას და თან რუსკასთან შესრულებული დუეტი. აი ეს ტექსი რამ დაგაზეპირებინა, აი ეს ტექსტი ესპანურ რამ დაგაზეპირებინა. ელ პუჩინო მიო. მოკლედ, კონკურსანტებიც აქტიურები ყავს და რუსკაც. ო, აი წავიდა. 1 2 დევით. დაზევით უყურე. ეიფელის კოშკი შემოა? აი. არის ეს გეხოჭა. აი ეხლა ეს არის რაღაცა საო. დააცენტრე. იქ და დააცენტრე. აი, დაივი. რა, გაფრინდება? დადვართო. გოგიავარ ჭამიაშვილი, პროფესიით მეცნიერი, გამომგონებელი, როეთგან უცნობი მეცნიერი ვარ, ხალხმა არ იცის ეგეთები. პირამიდა. პირამიდა. ეგიპტე. პირამიდა, იზო. კარგად? მექანიზმი. ბერკეც რომ მოვიხმართ ხოლმე. რატო გადავაგდებთ ხოლმე? იმაზე გზელი ბერკეტის გატოკება შეუძლია ამას, მოკლეს. იმას უფრო გზელი. მომენტს არავ კარგავ. იმ წუთით იმ ნახაზ ვადგენ, ანდა წერ ახსნა გამარტებას, როგორ და რა იმუშავებ და რა შეიძლება. გამარჯობა ხალხო, საზოგადოება. წარმოგიდგინეთ თქვენი თავი იმძანდები. გოგია ჭამიაშვილი. იცოცხლე ჩემ ბატონო. ეს რა აგრეგატი მოგვიტანეთ საკეთ და რას ნიშნავს ეს ყველაფერი? მე მივაგენი იმას, რითაც აშენებდნენ პირამიდებს ეგვიპტეში. აჰა. გვაჩვენეთ ეს როგორ მუშაობს ეს? ჩემი თავი განაცხადოთ. ამისათვის მე დამჭირდება წამყვანები. ჰა? დაო? აი, ჰა? თანახმა არიან ამ ნომერში მენეჯერო? არა, მინდა რავის. ბატონო გოგი, ახლა ამ ბიჭების ბედი თქვენ ხელშია? თუ მინდა ხელს გაუშვებ და როი თქვენ დაასხამებ და დაეცემიან და მადლობა პატრონო. მის გარდა რომ თქვენ ხელი არ გაგეშვათ, მე ვთხოვ რუსთავიორის თანამშრომლებს რომ დაგეხმაროთ. თუ არის ამის შესაძლებლობა? აი, ციკო შედი და. აფრაცენიანი გასმოვა მომიგა სცენაზე. აფრაცენიანი დაზვერა. შენგენასოლი. შენი მარჯვენის ჭირიმე. რა ხელი აქვს, არ გაეშვება. აბა ჰე. აუჯდე. ჩვენ რომ შვიდათ ვიყოთ, უბრალოდ. გასაგები. ძალიან სასიამოვნო იყო შენთან მუშაობა. ძალიან ჩემთვისაც. აბა, ბიჭო, ბიჭო. დიდი ბიზარით მე მგონი. რა სერაც მიდი. იყო მიწაზე რა. ტრიალებს. ბანო. თქვენ გაპრინდებით ბიჭებო. ორი თოკ.
აი ჩამოგეო. კარგია, კარგი. შეიძლება მივიდე ნახო. ფიშობელა, იმ ფერხასიაძე ვარ, უნდა დაგიბრუნო ვალი. ჩიდი გურიდი. ბრინდა ორანინა. მეშროშანი მეგონა. გავიგე, მე გავიგე. მე ვიფიქრე რაღაცა ნავთობი უნდა აღმოაჩინო ფილარმონიის ძირში ან რაღაცა. ანუ, გიორგი გილოსავ შუდები და ბუნები. ეს გილოსავ. ჩამოხვედი ბიჭები. ამ მექანიზმით 1000 იზრდება ძალა. 1000. გეთანხმებით, მაგრამ ეს მექანიზმი თქვენ არ მოგიგონიათ ბატონო ჩემო, ფიზიკოსებმა მიაგნეს საუკუნეების წინ ამას. არა, უბრალო ბლოკი არ არის, რაღაცა არის გამოგონილი. რამიშველო მაგრამ ეჭვებარება რომ ეს პირველად. ესე იგი, თქვენამდე ეგვიპტელებმა მას გამოიგონეს მე. მაშინ იყო არცემო და მერე წავიდა ხალხის ცომიდა. გაქრა მერე ვითომ? ა მართლა ახლა არ ვიცი მე ფიზიკაში ორიანი მყავდა ბავშვობაში და არაფერი მესმის კონსტრუქციის, მაგრამ იქნება ვიღაცა ესეთ ადამიანმა ნახოს ახლა უამრავი სახლები შენდება და ეს მეთოდი გამოიყენონ თავიან საქმეში და რაგი გავშირდებიან როგორ ყავდა იმ ფიზიკაში შე უნდა გითხრათ რომ მე იმიტომ რომ თეატრში დაკავშირებული ვარ ამ თემებთან ბევრი რამ ვიცი ბლოკების შესახებ და აწევდაწევის შესახებ მე ძალიან დიდ პატივს ვცემ თქვენს გამოგონებას მაგრამ მინდა გითხრათ რომ ველოსიპედი გამოიგონეთ, იმიტომ რომ უკვე გამოგონებულია სხვა დაახლოებით ესეთ ხერხები. გოგი ბაბუ, ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან რომ მოხვედით. ძალიან საყვარელი ხარ. წარმატებებს გისურვებთ. კარგად ზანდება. კარგად ზანდება. ბედნიერად. ხუთი ვერა ფიზიკას, მეცნიერებას. მაგრამ კეთილი გული. გაიხარეთ, იცაცითაც ხარ. ჩვენ გვინდა ერთად. აბა ნახო. აბა გაგაზანდებოდი. ნახე ახლოს მე. კი არ გამომგონება, კი როგორ არა, უდაოდ არის, მაგრამ სხვა ვარიანტები სამი რომელიც ცოტა უფრო რთულია, მაგრამ ეს და ჩემი მარტივია, უბრალოდ მოვიტიკო. იყო ერთი, რომთან ძალა არიშდებოდა. ტოლი იყო სამი. ერთი 2000 წლით ადრე უნდა დაბადებულიყავით თქვენ არქიმედის დროს და კიდე უფრო ბედნიერი იქნებოდით. გამარჯობა. ვი ხართ თქვენ ბიჭებო? ჩვენ ვართ იდუმალი ბიჭები, იდუმალი ნომრი. კარგი. ოჰო, რაღაცა მითიური პერსონაჟები ხართ. რამ გალიტო აქვია ფოცხი, ცელი, ცელი. ვინ ახართ, კაცო? არ გველაპარაკებით? ასობგერები. ასობგერები? ასობგერები? ღი ხართ თქვენ? თქვენ ახართ? ტ ღტ ტყ ღტ ტყ მეტი შეკითხვა მე არ მაქვს პატივცემულო ასობგერებო გერებო ასობგერებო სცენა გელოდებათ თუ ხედავ სცენა საით არის შეგიძლიათ ესე იგი გაუდგეთ გზას გამიტანეს რას ხედავენ აბა ხედავ აი შავოსნები ჰერმიტები გვაკვდნენ. ეს რა არის? ე იმა შუათანას დაუვარდა. კაცო. ის საწავიდა. არ დაეჯახო, საპიდი ხარ, კაცო. საწავიდა. გამარჯობათ. რა გქვიათ, ვინ ახართ, რა ხართ? ჩვენ ვართ მუსიკალური ანსამბლი ასობგერები. ასოები? ასობგერები. ასობგერები. ასო, ასო, ასობგერა, ასობგერა. კაჩეთი, კაჩეთი, კაჩეთი. ასოებიც და ბგერებიც. კარგი, რა შემოგთავაზებთ ასობგერებო? გვაჩვენეთ რა შეგიძლია. აბა, წავიდა. მე ჩვენ
ხანჯლები გიდო. რა ხდება? მაგრიდია მიწებული. ეხლა მივდი რატო ქვია ბგერა. მორჩა, სულ ეს იყო? რაში ხარჯავს ნიჭიერი ქართველი კაცი დროს? ნიჭიერი ქართველი კაცი. მე მეგონა აჩქარებდი. სახეს არ გვანახებ? რა საჭირო იყო გვანახეს და? ძალიან დებილური ნომერი იყო ამ წინოს რა. განვითარება ხო უნდა ქონოდა? ოდიში? რა მეგონა რომ ნომერი იწყებოდა დაამთავრეთ. ან ტემპი მოგემატებინათ, ან რაღაც და ვაიმე მაპატიეთ. ეს ბოლოში ჩქარდება და ეს ვერ გავაკეთებ. ჩო, თქვი რამე. ძალიან დიდი ბოდიში უნდა მოგიხარათ, ასობგერებო, მაგრამ ვერ მოახდინა შთაბეჭდილება. რაღაცას ველოდი, ისე დაიწყეთ ინტრიგა. გეიშა ლამა, მე რაღაცას მეგონა რაღაცას გააკეთებდით და უბრალოდ მიგვანიშნეთ, რომ არ გაციუდებით, ეს ძალიან კარგია, რომ შიში ამტანიანობა ხარ და გაგაჟებულები ხარ, მაგრამ სხვა მეტი ნიჭიერება ვერ დავინახე, მაპატიებ. რაღაცა გაუგებარი ნომერი იყო, არც ასო არ იყო, არც ბგერა, არაფერი არ იყო საერთოდ. ასოც იყო ბატონო და ბგერას. რა ვიცი. ასე რომ მე გეუბნებით არას. მეც გეუბნებით არას. მეც გეუბნებით არას. მე გეუბნებით არას. მეც გეუბნებით არას. ო, ხუთი არამ. გეწინათ, არ გეწინათ, გაბრაზდით, არ რაღაცა გითხარით, კაცო. არა, არაფერი. ახლა? კარგი. ნამაზე მეტი არის. ტაფაზე კიდიათ, ეს უკვე ძიება. კარგი. მაშინ დაგემშვიდობებით, მეგობრებო. დროებით კარგად დადებოდით, ნახვამდის. ამა კარკა? ამა კარკა? კიდე кай ხელი გამოგვიყვე. ცოტა დიდი მაკრატლები მაინც დაეკიდა. Disco, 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 disco. Мне авто, მაგრამ სოფელ გუფში მიჩნობენ ჯიმის სახელს. გაუვარჯოს, გაუვარჯოს. როგორც შესაბამება ჯიმის მისი ცხოვრებიდან გამომდინარე, დაახლოებით ისეთი ვარ კეთილი ადამიანის მოსიყვარულე, მიყვარცე ცეკვა. ლეგენდა არის ჯიმი, მეორე ლეგენდა გახლავართ მე. მოგესალმებით. რა საინტერესოდ გამოიყურებით თქვენი სახელი? ავთანდილ ზარიცე ჯიმი. თქვა შეგიძლია ჯიმი მომართ. როგორ დაგიძახოთ? ჯიმი. ჯიმი? დიახ. ჰეი ჯიმი. ა ჯიმი. თან დისკოს მოსეკავე ჯიმი. და რა უნდა გააკეთო? ცეკვა. უნდა იცეკვა? დიახ. მიდი ჯიმი, დაიწყე. ა დისკოს მოსეკავე. უკვე მომწონს. რა кай ტიპია, რაღაცა ძალიან დადები. ძალიან, ძალიან. ვა. აი, გაიგე.
იმდენად მომეწონა ეს ჩვენი ჯიმი, რომ შემეშინა ნიკამ რომ დაარტყა წითელ ღილაკსელი, შემეშინა თქვენც იგივე არ გაგეკეთებინეთ და მაგიტომ მინდა რომ ნახევარ ფინალში ვნახო, იმიტომ ძალიან დიდი მეტნიერება მომენტზე. მადლობთ. ძალიან საყვარელი ხარ. მადლობთ. ძალიან საყვარელი. მე საკუთო ვისწავლო. ოჩა ღრუსა. იცი რა არის, მე მგონი უფრო უნდა დახვეწო შენი ქორეოგრაფია. ეხლავე დავხვეწავთ. Оп, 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 русская. Ой, марчеда, ой, русская. Дамо тут. Сада, разве? Есть, разве? Вот, Давида. I'm a disco dancer. Ti sono tutto che era attiva. Chi si scemo qua pare giù. Ragazlia Grammy's tkmas, kho? Io. Anu qualaferi uke gasagedia nakhiro finalshi kha. Ruskas mkhiaruli gatqobis khardze Jimmy's istorias Hollywooduri finalia. აი, რა თქმა უნდა, მამაზე დაჭერის უფლება აღარ აქვს. კაცმა არიცის, რას სიძამდა ეს ბავშვია. Ну, რაც, რაც კაცმა არიცის, ის უკვე ქნაად. მე კი ვარეს რაღა უნდა ქნა. კასტინგი მალე გაგრძელდება. თუმცა ჩვენ უკვე აღმოვაჩინეთ უამრავი ნიჭიერი და ძალიან ბევრი ვიხალისე. დისკოს მოცეკვავენ, ოქროს ღილაკიც კი დაიმსახურა. სულ ცხელი ვიდეოები შეგიძლიათ ნახოთ ჩვენს Facebook-ის გვერდზე. შემოდი გააზიარეთ და გააცანეთ თქვენი ფავორიტების ხლებსაც. რეკლამის შემდეგ შექსპირზე შეყვარებული რობოტი ყველაფრით დაღლილ სანატრელად სიკვდილი დამრჩა. კბილი იმერული სიმღერა ანსამბლი იამე. გერმანელი წვლილი. პირდაპირი მნიშვნელობით თავბრუ დამხვევი ნომერი. რეკლამის დროს არ დაგავიწყდეთ შემოხვიდეთ iMovie-ის წერტილი G-ზე, ნიჭერის ინტერნეტ ოთახში. როგორც ვთქვი, ძალიან ბევრი სტუმარი ყავს. ლა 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 ლა
2308 წელი. დედამიწა. ხანგრძლივი ომების შემდეგ კაცობრიობა განადგურდა. გადარჩნენ მხოლოდ რობოტები. Robocity A2079 არის ერთადერთი რობოტი, რომელიც თვლის, რომ რობოტულ სამყაროს ადამიანური კულტურის გარეშე მომავალი არ აქვს და ადამიანური გრძნობების გარეშე დედამიწა ვერ იარსებებს. ანუ რობოტს უნდა სიყვარული? ველაფრით დაღლილ სანატრელად სიკვდილი დამრჩა. შექსპირი მაცურად გადაიქცა ახლა ღირსება, რადგან არარამ შეიფარა ძვირფასი ფარჩა, რადგან სიცრუე ერთგულების გახდა თვისება. ვინც არის ის, ეს არის შექსპირის 66 სონეტის დაფნა. რადგან მრუშობით შელახულა უმანკოება, რადგან დიდება სამართლოდ უთხრიან საფლავს, რადგან ძლიერი დაიმონა კოჭმა დროებამ, რადგან უწმინდეს ხელოვნებას ასობენ ლახვარს, რადგან უვიცი და რევენი ბრძენობს ადვილად, რადგან სიმართლე სისულელად ითვლება ახლა, რადგან სიკეთე ბოროტების თყვეთ ჩავარდნილა, ასე დაღლილი ამ ქვეყნიდან გაქცევას მარჩა. მაგრამ არ მინდა ჩემი სატრფო ობლად რომ დარჩეს. მოგესალმებით. გამარჯობა. რობოტუნა, კიდე რისი გაკეთება შეგიძლია? შეუძლია მუშტი ჩაიდვას პირს. ფეხს წევ. აუ, რობოტუნა. რა დაგიძახოთ? რობოსიტი A2079 იგივე მაქსიმუსი. გასაგებია. აა, კარგი. მაქსიმუს, ის შენობით ხო შეიძლება რომ მოგმართო? რა თქმა უნდა. ქალბატონო ია. მადლობთ, ჩემი სახელიც იცის. მაქსიმუს, შეიძლება შენთან მოვიდე? მოგძანდი ჩემო პრინცესა რუსუდა. მოდივარ. შეიძლება ვიცეკოთ რუსუდან? ეცეკო? მართლა? აჰა, რობოტმა ახალია აგდო. მაქსიმუს, დენი ხო არ დამარტყავს? არავითარ შემთხვევაში. გაჩვია რა პროცესში. Just a little change. Опа! Small to say the least, both a little scared, neither one prepared, Beauty and the Beast. Ever just the same, ever a surprise, ever as before, song as old as rhyme, Beauty and the Beast. Tale as old as time, song as old as rhyme. Beauty and the Beast. Ай, бичи ха, შენ ძალიან. მადლობა, რომ ეცეკვე. ნახვამდის. მადლობა თქვენ, ულამაზეს რუსუდან. რუსკა, ეგ ყველაფერი კარგია, მაგრამ გული არ ატკინო, იცოდე. ესეთი გენდერული დისბალანსი რატოა? გოგო რობოტი არისო, რომ ეს მეცეკო? ჩემ სიცოცხლეში საუკეთესო დღეა. მაქსიმუს, გოგო რობოტები არსებობენ? იყავს. ყავთ გოგოები? ჭოლა, საინტერესებს, გოგო ყავთ თუ არა? ევა. ევა მაქსიმუსოვნა. ქენი ნეკნისგან არის გაკეთებული. ნეკნის არა, პერემიშკით არის, პერემიშკით.
თქვენი ჭანჭიკისგან არის ევა გაკეთებული? მისგან არის გაკეთებული არ ვიცი, მაგრამ ლამაზია. საინტერესოა. დავიწყოთ კენჭისყრა? აბა რომ ვერ გადახვიდე, ხომ არ გეწინება? კაცმარისის. რაკეტებს ხომ არ გამოუშვებს? მეწინება, მაგრამ ნება თქვენია. ვაიმე. მე ვერასაყვარელი. არა, მე მგონი გადახვალ მაქსიმუსს, მე მომწონხარ და გეუბნები კის. უღმესი მადლობა. მეც მინდა ვნახო მაქსი და ება, მაქს ება, მინდა ვნახო ერთად რას გააკეთებენ და იქებ პეტერე რობოტუკეც გამოძრო საიდანღაც მერე. ამ პროცესს ჩვენ მხოლოდ საძინებელში ვახორციელებთ. მეტად ნატურალურად მრავლდები? რა თქმა უნდა. მაქსიმუს, მეც გეუბნები კი ის, იმიტომ რომ ძალიან საყვარელი რობოტი ნახარ და თან როგორ კარგად მეცეკვე. ო, დიდი მადლობა რუსიდან. მაქსიმუს, შენ გაქვს ჩემი კი. უღმესი მადლობა. თქვენი გამრავლების საკითხი ძალიან დამინტერესდი ამით. და ამიტომ მეც ისგეთ. ხუთი კი გაქვს. ხუთი კი მაქსიმუს. ხუთი კი. მადლობა. ვაშა, ვაშა. Baby, ნიჭიერის კასტინგი გრძელდება. უამრავი ხალხი უწნის თავის შანსს. ნახოთ შემდეგი ვინ შემოამიჯეს სცენაზე. გაგვეცანეთ. ფერჯოლიდან ანსამბლი იამე. დარწმუნებულიო რომ მოგხიბლავთ, გული მიგზავს. იმერეთი ხო განსაკუთრებით თბილი მოკითხვა მთელ სიმერეთს. დაიწყეთ. Thank you.
არაჩვეულებრივი იყო ეს უკვე მოვიდე და პერსონალურად ყველა თქვენგანს მადლობა უნდა გადავხადო იმიტომ რომ იშხნელების ღერადობას არ მოველოდი დამდგა იშხნელებს შეადარა მიყამ და მართება მადლობა დიდი მადლობა დიდი შესანიშნავი იყო ნამდვილად არაჩვეულებრივი თქვენ ბანკეროდი მადლობა დიდი ძალიან დიდი მადლობა არაჩვეულებრივი იმერული არაჩვეულებრივი არტისტული შესანიშნავი შესრულებისთვის აი ხმელი სუნელი სურნელი შემოიტანეთ პირდაპირ ამ ფილარმონიაში გენ ახვალეთ როგორი არაჩვეულებრივი ამ ნომერს მოუხვდებოდა სცენაზე გიორგი ყიფშიძე რომელსაც დაბული ეყოლებოდა ცხენი რეალ მინდოზე რომელიც იქნებოდა ასე გაშლილი ხის ახლი იქნებოდა ჩადგული ორსართულიანი და გიორგის თუ ივლი და პატარა აზნაურივი ჯაკეტიკით აი ზუსტად ის უბანი იქნებოდა არა ყველაზე კარგი საჭველი ხო თქვენთან არის ხო და მაგპატივს თუ დამდებთ რომ თქვენ სადაც იქნებით იქ მივიყვანთ გემრიელ იმერულ სუფრაზე დამსვავთ და ამას მომასმენინებ. აი იმერული კეი შეიძლება ბედნიერებისგან მოვკვდეთ. ბედნიერ სიამოვნებით ჩამევიდოდი თუ დამბაჟებდით და ამზე ჩამოვორძანდი იმერულად არ გებატიჟებით მომზანდი. კაც ჭირდება ამას არანაირი კენჭი. თქვენ გაქვთ ხუთი კიდე გადადებით შემდეგ. აშა Bravo! Bravo! My name is John. My name is Sven. And we are from Germany. We are married. We are now 13 years together. From this we are 3 years married. I met this beautiful woman on an event, so I thought, that's mine. So I worked very hard, and in the end, we're sitting here. It works out, yeah, right? So I choose very well. I had no choice. He locked the church, so I couldn't run away. Hello? Hello, jury. Hello, Georgia. Hey! My name is Jan. That is my husband, Sven. We are coming from Germany, and we are really happy to present Georgia our talent. That's nice. Wonderful. And what is your talent? We try a little roller skating on the little platform. I hope you will like it. Okay, let's start. Thank you. Oh.
აუ აუ ვაი დედა ვაი დედა ამას ქვიან ნერვების დაწყვეტა. ეს იყო ყველაზე დიდი სიგიჟე თუ რამე მინახავს ჩემ ცხოვრებაში. როგორც ცუდად გავხდი. მე ყველაზე მეტად მომეწონა კოცნა ბოლოში. აბსოლუტურად ლოგიკური იყო. Thank you. I've never seen something like this. I got dizzy by looking at you. How do you feel? Are you dizzy too? This was amazing. Unbelievable. Thank you so much. I can say just wow. So it was great performance. Thank you very much for coming. Thank you very much for this, you know, huge amount of adrenaline. That was incredible. Thank you. Thank you that we can be here. Absolutely shocked. You are me seti ragatsa arsa darminakhos. Es amkhela drive-i. თქვენ ხართ თქვენი საქმის აბსოლუტურად ყველაზე მაგარი პროფესიონალები. Es it was fucking awesome. Thank you so much. Ის გამოწვეთ შოქშია და იგინება უკვე, იგინება. აი, პირველად მოსწრის ფაზგონება. 5 years. Thank you very much. Thank you. Bravo. Bravo. Thank you. ის რო იქიდან მაგას დავარდე, შენ იცი რომ ჰაერჩივე მოწყვეტილი გადატეხილია? ეს რა იყო, ხალხო? ჩვენ ბოდიში მარა ფინალში რამდენი ნომერი უნდა გქონდეს? ვარ ვიცი. Thanks Georgia. ნიჩერის ეს კასტინგი დასრულდა. გერმანელმა წყულმა წარმოუდგენელი სანახაობა გვაჩვენა. იქამდე კი უამრავი ნიჩერი აღმოვაჩინა. თქვენ უკვე ყავთ საყვარელი კონკურსანტები. ვის კიდევ ერთხელ ნახვასაც მოუთმენლად ელოდები. ჩვენს Facebook-ის გვერდზე დევს მათი ვიდეოები. დაგვალაიკეთ, გვემეგობრეთ და გაუზიარეთ თქვენი ჩაულების სხვებსაც. შემდეგ ორშაბათს ნიჭიერის მეოთხე კასტინგი და კიდევ უფრო მეტი სანახაობა. მამაშვილი ილუზიონისტები. უთბილესი კონკურსანტი. ვარ ჩახუტების თერაპიის სპეციალისტი. მეტი პოზიტივი ხალხი. თავბრუ დამხვევი აგრეგატი. ეს არის სასიკვდილო ნომერი? Riverdance-ი და მკაცრი შეფასება იაფარულავასგან. თვის ხასავი დახტობი. იჭმევა თუ არა კრეკერი სარბენი ბილიკიდან. ხელმარჯვე და სწრაფი კუჭური. გავიგონე, გავიგონე, ქაბატონოია, გავიგონე. სასწრაფოა. გამოიყენებ თუ არა ნანუკა ერთადერთ დარჩენილ ოქროს გულს. აი კიდევ ერთი ძალიან მაგარი კასტინგის ბოლო. დარწმუნებული ვარ, ბევრი კონკურსანტი მოგეწონათ. ხო და სულ მალე აი მუვის ინტერნეტ ოთახში სწორედ მათ ვნახავთ. დაიწყო უკვე. ტიტრები დამთავრდება და დაიწყება.